ამჯერად კვლავ საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე პროცესს ვუბრუნდებით. გიორგი კვირიკაშვილის პოლიტიკაში გლადიატორობის ეპოქის ასრულებას სურს. პრემიერობის კანდიდატი საპარლამენტო ტრიბუნიდან აცხადებს, რომ პოლიტიკოსები ერთი დიდი სპექტაკლის მონაწილებად იქცნენ, რომელთაც ყოველ საღამოს მოქალაქები ტელევიზორის ეკრანებზე ხედავენ. რა პრიორიტეტები აქვს გიორგი კვირიკაშვილს და რა შეკითხვები ჰქონდა ოპოზიციას პრემიერობის კანდიდატთან? რევას ხუციშვილი არკვევდა. მთავარი პრიორიტეტი ქვეყნის ეკონომიკური განვითარება. აპირებს ხვებს მაგალითი მისცეს, რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორია. წარმოდგენილი მინისტრთა კაბინეტის მთავარი პრიორიტეტი მომავალში და ქვაკუთხედი ამ პრიორიტეტის იქნება ეკონომიკური განვითარება და მოსახლეობის კეთილდღეობის გაუმჯობესება. ეკონომიკური განვითარების პრიორიტეტის მთავარი მამოძრავებელი ძალა გახდება მეწარმეობის განვითარება საქართველოში, სამეწარმეო სულისკვეთების განვითარება. პრემიერობის კანდიდატის რანგში პარლამენტის ტრიბუნიდან ოპოზიციას ურთიერთობის ახალი ფორმა, ხშირი შეხვედრების შესთავაზა. ამ შეხვედრებამდე კი უკვე იყო კითხვები და პასუხები. მაგალითად, ნაციონალური მოძრაობის წევრს დავით დარჩიაშვილს აინტერესებდა, არიან თუ არა ქართული ოცნების აქტივისტები მუნიციპალიტეტებსა და სახელმწიფო დაწესებულებებში დასაქმებულები. ბატონი ღარიბაშვილი, ახლა არ ვიცი პენსიაზეა თუ როგორ არის, ახალგაზრდობის პირობების მიუხედავად, ისინი პირდაპირ აცხადებდნენ, რომ მხარდამჭერებს, აქტივისტებს არჩევნებში დაასაქმებდნენ და ამის მერე სოკოები ვით გაჩნდა IP-ები, გაიბერა მუნიციპალიტეტები და ძალიან ბევრი მაგალითია იმისა, რომ აქ არიან სწორედ პარტიის მხარდამჭერები. 2014 წელს გამოქვეყნებული 60,000-იანი ზრდა დასაქმებული ადამიანების უდიდეს წილად შეეხო კერძო სექტორს. აქ თითქმის არ იყო საჯარო სექტორის წილი. გიორგი ვაშაძემ კი გიორგი კვირიკაშვილს სასამართლოში არსებული ვითარებით დაინტერესებას თხოვა. ვაშაძის თქმით, მიკერძოებული სასამართლოს გათვალისწინებით საქართველოში ბიზნესმენები ინვესტიციების განხორციელებას ერიდებიან. პასუხად კი კვირიკაშვილმა ვაშაძეს კონკრეტული ფაქტების დასახელებისკენ მოუწოდა. დღეს საქართველოში გვაქვს ყველაზე მთავარი პრობლემა, ეს არის სასამართლოს პრობლემა. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ საქართველოში ინვესტიციები არ შემოდის, იმიტომ რომ არენდობიან სასამართლო გადაწყვეტლებებს. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ სისხლის სამართლის მიმართულებით სასამართლო ხელისუფლება არის სრულად მოტივირებული პოლიტიკურად ხშირად გადაწყვეტლებებში და არის სერიოზული საუბრები უკვე კორუფციულ გარიგებებზე. არ ვიცნობ ინვესტორს, რომელმაც გადაიფიქრა საქართველოს შემოსვლა სასამართლო პრობლემების გამო, ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ წამოვიწყეთ და დავიწყეთ და დავასრულეთ უბრალოდ საარბიტრაჟო სისტემის რეფორმირების პროექტი, რომლის პრეზენტაციაც განხორციელდა. საპარლამენტო უმცირესობის კიდევ ერთმა წევრმა, ლევან თარხნიშვილმა გიორგი კვირიკაშვილს 2012 წელს გაცემული დაპირებები შეახსენა. კვირიკაშვილმა კი თარხნიშვილს 2008 წელს CSKO-ში მოღვაწეობა გაახსენა. არ ვიცი ახლა თქვა თუ არა, 2008 წლის არჩევნებზე როგორ მუშაობდა საარჩევნო ადმინისტრაცია და როგორ მოპარეს ქართულ ხალხს არჩევანი. საპარლამენტო ტრიბუნიდან კვირიკაშვილმა კრიმინალზეც ისაუბრა. არის ყაჩაღობის ნაწილში არის დანაშაულის მატება. რაც შეეხება თლიან დანაშაულში, თლიან სტატისტიკაში არის 4%-იანი კლება, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ არაერთ პოლიციას გაესაუბროთ, თუ რამხელა წნეხი იყო დანაშაულის გაშუქების თვალსაზრისით. ვერც ერთი ჟურნალისტი ვერ ბედავდა, რომ ამ ტიპის დანაშაულები გაშუქებულიყო. პრიორიტეტებს შორის გიორგი კვირიკაშვილმა დემოკრატიული და კონკურენტული საარჩევნო გარემოც დაასახელა. მისი შეფასებით მნიშვნელოვანია საქართველომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ამ ხრივ შედეგი აჩვენოს.